ზე იყო საკითხი ცოტა პრობლემური. ის საფაქტურად ისე შესაძლებელია რომ ის პარტიმი და ალენ საწინააღმდეგო კლიანა ტექნოსარეკრეაციო ზონას. კი, ეს კლიანა სარეკრეაციო დაახლოებით 600 ფადო. ბათუმში ვახორციელებთ უნიშნავანეს პროექტ სტადიონის მშენებლობას. ეს პროექტი ჩვენ საშუალებას მოგვცემს რომ ბათუმში ვუმასპინძლოთ ძალიან მნიშვნელოვან ღონისძიებებს, ის შენდება UEFA-ს სტანდარტით, უკვე 2020 წლის შემოდგომაზე ჩვენ გვექნება ახალი სტადიონი ბათუმში. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, კიდევ ერთხელ მინდა გავიმეორე, არა მხოლოდ სპორტული ღონისძიების ჩასატარებლად, არამედ მეტი ტურისტის მოსაზიდად ქალაქში და ზოგადად აჭარაში. ამასთან ერთად იცით, რომ ჩვენ გვაქვს მნიშვნელოვანი გეგმები, რომ მოვახდინოთ ურბანული განვითარება ბათუმის, დავამკვიდროთ ის სტანდარტები, რაც ჩვენ გვაქვს ევროპაში და აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, სტადიონი არის აუცილებელი ატრიბუტი ნებისმიერი წარმატებული ევროპული ქალაქის. აქედან გამომდინარე, ჩვენ ყოველდღიურ რეჟიმში ვახორციელებთ მონიტორინგს, რომ ეს პროექტი განხორციელდეს და დასრულდეს ვადაში. 20000 მაყურებელს დაიტევს ის და, როგორც მოგახსენეთ, 2020 წლის შემოდგომაზე ბათუმს უკვე ექნება ახალი სტადიონი.